ხშირად ხშირია ხოლმე ესეთ შემთხვევები საქართველოს ისტორიაში, როდესაც არსაიდან სინათლე აღარ ჩანს, უცებ განაცდება და უფალი თავის საოცარ მოწყალებას ავლენს და გვივლენს ხოლმე ისეთ საოცარ ადამიანებს და ისეთ საოცარ გმირებს, რომლებიც გახდნენ მაგალითად დავით აღმაშენებელი და მისი მოძღვარი გიორგი ჭყონდიდელი. რაც შეეხება დავით აღმაშენებელს, მინდა გითხრათ, ჩემო ძვირფასებო, არ ვიცი ხა ეს იცით თუ არ იცით, რომ მის თანამედროვეებს იგი არ უყვარდათ. და რატომ არ უყვარდათ? არ უყვარდათ იმიტომ, რომ დავით აღმაშენებელს მოუწია ძალიან არაპოპულარული ნაბიჯების გადადგმა. ჩამოგიტვირთ რამოდენიმე მაგალითს. თავის მოძღვარს გიორგი ჭყონდიდელს, რომელიც გახდა ჭყონდიდის ეპისკოპოსი, შეუთავსა პრემიერ-მინისტრმა. ანუ წიგნობა თუ ხუცესი, მაშინდელი თანამდებობა, დღევანდელი გაგებით ნიშნავდა პრემიერ-მინისტრს. ანუ აღმასრულებელი ხელისუფლება, ასე ვთქვათ, მიანიჭა მას და ჩაუდო ხელში. ეპისკოპოს კაცს, ეს უპრეცედენტო ფაქტი იყო მანამდე. აქედან გამომდინარე, ჯერ ამა გამოიწვია უკვე ძალიან ბევრი ადამიანის უკმაყოფილება, იმიტომ რომ ეხა ეს არ მოეწონა. მერე რა თქმა უნდა, მიხვდნენ ეხა რატომაც გააკეთა ეს და შედეგმაც არ დააყოვნა. გიორგი ჭყონდიდელმა დავითთან ერთად მოიწვია ბუისუბნისის საეკლესიო უკრება, რომელზეც მოხდა უღირსი სასულიერო პირების, უმდელთაურების, ძლების ჩამოშორება აი ამ მსახურებიდან და ჩირ შემთხვევაში შეიძლება ცოტა უხეშადაც იყო ეს ყველაფერი, იმიტომ რომ იყვნენ ზოგიერთი მათგანი, რომლებიც განსაკუთრებული თავხედობით გამოირჩეოდნენ და უტიფრობით, ზოგიერთ მათგანს გუსლები დააჭრა, წვერი გაპარსა. ეხლა თქვენ უბრალოდ წარმოიდგინეთ, ეცადეთ, რომ იმდროინდელი ადამიანის თვალით შეხედოთ აი ამ ყველაფერს. ეხლა რა ხდება, ხო? მოვიდა ვიღაცა მეფე, 16 წლის ბიჭი, გვერდზე დაიყენა ეპისკოპოსი, მისცა მას რაღაცა გამოსაზღვრული ხელისუფლება. და ერთად რაღაცა იმისთან რაღაცებს აკეთებენ, რაც მანამდე არავის არ გაუკეთებია. დაერია უღირს ფეოდალებს. ზოგი ძელზე გასვა, ზოგს უსლები დააჭრა, ზოგს თავები დააჭრა, ზოგი გადაასახლა. თან ეხა თქვენ წარმოვიდგინეთ უბრალოდ ეხა იმდროინდელი ადამიანის თვალით, ეხა მათ ხომ თავიანთი აუდიტორია ყავდათ იმ ადამიანის, იმ ფეოდალებს, იმ სასულიერო პირებს, ეპისკოპოსებს, ვისაც ესენი სხვანაირად უთარგმნიდნენ ამას ყველაფერს, ხო, რომ მოვიდა ვიღაცა ტირანი მეფე და რა გვეშველება ღვთის რისხვა დაგოთხდა თავს, კიდე ეს გვინდოდა და ნუ მოკლედ ალბათ 1000 მითქმა-მოთქმა იქნებოდა იმ პერიოდში, რომ რებს აკეთებს ეს კაცი, ხო? ეხლა დღეს დღევანდელი გადასახედიდან, როცა ვიცით, რომ დავით აღმაშენებელი წმინდანია, დიდი მეფეა, იმხელა იმპერია შექმნა, ერთადერთი პერიოდია საქართველოს ისტორიაში დავითიდან თამარამდე, როდესაც საქართველო იმპერია იყო. იმპერია, რომელსაც ბიზანტიის იმპერია უწოდდა ანგარიშს. და როგორც ერთმა ისტორიკოსმა მითხრამე, ბიზანტიის იმპერიაში, იმ პერიოდში, დღეში ორჯერ განიხილებოდა იქაურ სამეფო კარზე, ქართულ სამეფო კარზე მიმდინარე მოვლენები. იმდენად მნიშვნელოვანი იყო საქართველო. საქართველო გააერთიანა, მართლაც რომ ნამდვილად აღმაშენებელი იყო, მაგრამ ეს ყველაფერი ამგადმოსახედიდან ჩანს. თორემ მაშინ ძალიან მტკივნეულად მიმდინარეობდა ეს პროცესი, ძალიან, მეტი რომ არ შეიძლება. ჩამოსახლა 40,000 ყივჩაღი ოჯახი. ოჯახი ხალხო, 40,000 ადამიანი კი არის, 40,000 ოჯახი. და ისინი საკმაოდ მრავალშვილიანები იყვნენ, ანუ ჩათვალეთ, რომ თითო ოჯახი 7-8 კაცი მაინც იყო. გავამრავლეთ 40-ს და მივხვდებით რამდენი ათასი უჯულო ადამიანი ყივჩაღი ჩამოასახლა. ააშენა მეჩეთი. ის ყივჩაღები რატო ჩამოასახლა, გახსოვთ ალბათ, ხო? იმიტომ რომ ეხა რეგულარული არმია ჭირდებოდა, რომელიც იბრძოლებდა მტრის წინააღმდეგ და რომელსაც მე უკვე ქართველები შეუერთდნენ. ქართველები უკვე უჩვარულები იყვნენ, იქ ხმალზე უკვე ჟანგი ჰქონდათ მოკიდებული და ეს ყივჩაღები მებრძოლი ხალხი იყო. ორების ინსტიტუტი შემოიღო. ისტორიაში წერია, ცოლი ქმარს შიშით ვეღარ ელაპარაკებოდა. მიტომ არ იცოდა, შეიძლება წინ დახვედროდა, რომ თავის ნალაპარაკებია. ეხლა ხო საშინელი ფაქტია, ხო? მაგრამ რომ არ გაეკეთებინა ეს, ვერ გააერთიანებდა ქვეყანას, იმიტომ რომ
იქ სულ ორი საბიკაციო შეიკრიბებოდა შეთქმულების თეორია მზადდებოდა ხოლმე. ეხლა უკვე ეშინოდა. იმიტომ რომ იცოდნენ რომ რესეპი რამე რომ მომხდარიყო, მაშინ მეფის ყურამდე მივიდოდა ეს ყველაფერი და მეფე სასტიკად დასჯიდა მოღალატეებს და შეთქმულების მთავრებს. ამიტომ ესეც მოსკო. აი ყოველივე ზემოთ ხული, ხა რაც გითხარით, წარმოიდგინეთ ეხლა ინგროვინდელი ხალხი რა დაზაფხული იყო ამ ახალი მეფის მოსკო. მაგრამ შედეგად რა გამოიღო ამ ყველაფერმა, ხო? გამოიღო თბილისის დაბრუნება, გამოიღო დიდგორის ბრძოლა, გამოიღო გელათი, გამოიღო უზარმაზარი აღმშენებლობა საქართველოში, საქართველოს გაერთიანება, გამტკიცება, მეზობელი ტერიტორიების შემოტკიცება. უზარმაზარი ქვეყანა გახდა საქართველო, რომელსაც ანგარიშს უწევდა მთელი იმდროინდელი მსოფლიო. მთელი იმდროინდელი მსოფლიო. და ისტორიკოსები ყველანი თანხმდებიან იმაზე, ყველა, აბსოლუტურად ყველა ობიექტური ისტორიკოსი ამბობს, რომ დიდგორის ბრძოლამ გადაარჩინა ევროპა. დავითს როარ შეეჩერებინა თურქ-სელჩუკთა რაღაც ლაშქარი, დიდგორის ბრძოლით გადაუვლიდნენ მთელ ევროპას ზედ. ამას ამბობს ყველა. იმიტომაც იყო, რომ ბიზანტიის იმპერატორი მესიის მახლობს ეძახდა დავით აღმაშენებელს. და არა მხოლოდ ბიზანტიის იმპერატორი. იმიტომ რომ მართლაც ასე. ეხლა რატომ მოგიხევით ეს ყველაფერი? როგორც გითხარით, დავით აღმაშენებელზე მის სიცოცხლეში ამით ვიხდები სხვა შორის ისტორიკოსები აი ყველაზე მეტად, რომ ერთი პატარა ერთსტროფიანი ლექსიც კი არ დაწერილი მის ეპოქაში. არ უყვარდათ რა. ეშინოდა, ზოგ ზულდა და ასე შემდეგ. მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, დღეს, უკვე დღევანდელი განმოსახედიდან, ეს ყველაფერი ნათლად ჩანს, ხო? რომ თურმე ეს ყველაფერი საჭირო და აუცილებელი იყო, მაგრამ აი ნახეთ, რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი, სანამ უშუალოდ გამარტებას დავიწყებდეთ, ანუ რისთვის გავაკეთე მე მთელი ეს შესავალი. ნახეთ, იმიტომ რომ უფრო ნათელი იქნება, მე როცა უკვე დავიწყებთ თვითონ გაუგონი სინამდვილისანის თხრობას. ნახეთ რა ხდება. დავითს ძალიან ბევრი და ძალიან ძიმე ცოდვის ჩადენა მოუწია, ასე ვთქვათ, მაგრამ მოუწია მას ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ სხვანაირად ის ქვეყანას ვერ უშველიდა და სხვანაირად ის ვერ გააერთიანებდა ჩვენს ქვეყანას. მაგრამ დავითის მთელი სიდიადე სწორედ იმაში მდგომარეობს, ჩემო ძმაო, და მე თქვენ წინაზე რო გესაუბრებით, შეგვიძლია რომ ჩემი დავით აღმაშენებელი მინდა მეთქი რომ გაგაცნოთ, ხო რა. აი მე დავით აღმაშენებელი მიყვარს მაგიტო, სწორედ რომ ეს არის მონანული მეფე. მეფე რომელმაც ბოლომდე ინანა, მეფე რომელსაც ერთი წუთი და ერთი წამით არ დავიწყებია, რომ შიშველი მოვიდა ქვეყანაზე. უყვებოდ მეფეთ არ დაბადებულა ის და შიშველი წარსდგებოდა კვლავ ქრისტიანში. არასოდეს არ დავიწყებია მას, რომ ის ჩვეულებრივი ადამიანი იყო. სხვა შორის ძალიან ბევრი რაღაც ისეთი მტკივნეული რამ მოხდა მერე დავითის გარდაცვალების შემდეგ. თქვენ იცით დემეტრე პირველი, რომელსაც ეკუთვნის საგალობელი შეხა ვენახი, მიუხედავად იმისა, რომ დავითი თავად ამბობს, რომ ჩემზე უკეთესია. და მართლაც დავით გვერდზე დგა, მასთან ერთად ლაშქრობდა, უებრო მეომარი იყო, ძალიან მომიგვაგახსნილი ადამიანი იყო, ჭკვიანი, მაგრამ დემეტრეს ჰქონდა ძალიან დიდი ტკივილი ამავდროულად, იმიტომ რომ დავითს, აი ნახეთ, ისევ და ისევ სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე, მოუწია პირველ მეუღლესთან დაშორება დემეტრეს დედასთან, რომელიც იყო სომეხთა მეფის ასული, და უყვარდა ის დავითს სხვათა შორის, მაგრამ ნახეთ, სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე, ნახეთ რა ძნელია მეფის ცხოვრება. ეხლა აქედან ადვილია ძალიან რომ განიკითხო, მაგრამ ეხლა ძართულია ეს შენ მეფე. მისი აზროვნება ყოველთვის სახელმწიფოებრივი იყო, ის მზად იყო თავისი პირადი ბედნიერება დაეთმო ქვეყნის კეთილდღეობისათვის.
გაუშვა მონასტერში თავისი პირველი ცოლი, დემეტრეს დედა, რამაც დემეტრეზე ძალიან მტკივნეულად იმოქმედა, იმიტომ რომ ეს უსამართლო ვერაფრით ვერ გაიგო და ვერ მიიღო. და მოიყვანა ცოლად კიპჩახთა მეთაურის, გურანდუხტის დედოფლის შვილი. გურანდუხტი მოიყვანა კიპჩახთა ასული ცოლად, რომლისაგანაც შეეძინა შემდეგ უკვე მოგვიანებით, დიდი ხნის შემდეგ, კვლავ ვაჟი ვახტანგი ცოლადაც ეძახდნენ. და წარმოიდგინეთ თქვენ, დავითმა კი დავითის გარდაცვალების შემდეგ დემეტრე 12 წლის თავის ძმას თვალები დათხარა შეთქმულებაში მონაწილეობის გამო. წარმოიდგინეთ, აი იმ დემეტრემ სწორედ, რომელმაც შენხარ ვინახი დაწერა და საკუთარი შვილი მოიძულა, ისიც დავით. ნუ მოკლედ, თავისი მტკივნეული მოკლედ მომენტები ჰქონდა და ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ, ეხლა ეს ამდენად რთული იყო და ამას ყველაფერს ხო განიცდიდა დავით. დავითმა ხო იცოდა, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან უყვარდა მას თავისი ძე დემეტრე და თვითონ გაამეფა იგი და მისი იმედი ჰქონდა და არ წყავდა სხვა ალტერნატივა მაშინ დემეტრეს, ხო? მაგრამ თვითონ დავითმა დაიბარა, რომ აი დემეტრე იქნება ხა მეფეო და მეორე თუკიო ვახტანგი ლიორგებსო, შემდეგ ვახტანგი ჩაიბარეს მეფობასო, მაგრამ როგორც გითხარით, ვახტანგს არ დასცალდა ცოლადაც, იმიტომ რომ 12 წლის ასაკში მას თავის უფროსმა ძმამ, ნახევარ ძმამ თვალები დათხარა. და ეს ყველაფერი ხო დავითის კისერზე იყო. მაგრამ აი ნახეთ, მაგითო გეუბნებით, რომ მე ხა ძალიან ცოტა ფაქტი მომყავს, თორე ხა უზარმაზარია ეს ისტორია. მიუხედავად ამისა, კიდევ ერთხელ გეუბნებით, ეს არის მონანული მეფე. და ამიტომაც არის დიდი მეფე, და ამიტომაც არის წმინდანი უპირველეს ყოვლისა. რომ მან საჯაროდ შეინანა ეს ყველაფერი. რისი კეთებაც მოუწია ქვეყნის კეთილდღეობის ინტერესებიდან გამომდინარე. მაგრამ მაინც, რომ ეს ძალიან მძიმე საქციელები იყო. და ის ამას ყოველთვის განიცდიდა. განიცდიდა, რომ ჩვეულებრივი ადამიანი ყოფნის წინაშე ყოველთვის გრძნობდა და ყოველთვის იცოდა, რომ მას პასუხისგება ელოდა შემოქმედთა, როდესაც ის წარდგებოდა ყოფნის წინაშე. ეს არის უნიკალური შემთხვევა მსოფლიო ისტორიაში, როდესაც მეფე ამბობს აღსარებას. ეს არის მონარქის აღსარება. მსგავსი რამე არ არსებობს მსოფლიო ისტორიაში. თქვენ იცით კარგად ალბათ ანდრია კრიტელის სინანულის კანონი, რომელიც იკითხება ხოლმე დიდ მართვაში, რომელიც ასევე საჯარო აღსარება არის, მაგრამ ანდრია კრიტელი იყო ეპისკოპოსი, კრეტის ეპისკოპოსი. მეფის, მონარქის, თანაც ესეთი წარმატებული მონარქის საჯარო აღსარება სხვა არ არსებობს. ეს ერთია და განმეორებელი. ამითიც არის გამორჩეული კიდევ დავითი. თავისი არის უზარმაზარი ნაწარმოები. ნუ, დავამატებ იმასაც, რომ წმინდა პოეტური და მხატვრული თვალსაზრისით გახლავთ ძალიან მნიშვნელოვანი ძეგლი ჰიმნოგრაფიის, საეკლესიო ჰიმნოგრაფიის, რომელიც ჩვეულებრივი საეკლესიო ჰიმნების სტილზე არის დაწერილი, ცხრა გალობად, ასე ვთქვათ. და მოდი წავეკითხოთ ახლა და მივხვდეთ. პირველ ნაწილს ქვია ეს უგალობდიცა და როგორც ყოველთვის და როგორც მოსალოდნელია, რა თქმა უნდა, იწყება ღმერთის დიდებით და მოგაგონებთ მერე მოგვიანებით დაწერილ ვეფხისტყაოსანს შოთა რუსთაველისას, ნახეთ როგორ იწყება. რომლისაცა წინაშე ქედადრეკი ლარს ყოველი, მუხლი ყოველი მოდრკების და ენაი ყოველი შენსა ხმობს აღსარებასა, მეცა სიტყვაო აღმსარებელსა მომხედე. ნახეთ, რომლისაცა წინაშე ქედადრეკი ლარს ყოველი, ვინ არის ის, მის წინაშეც ყოველი ქედი დადრეკილია, არის უფალი, ხო? მუხლი ყოველი მოდრკების, ანუ ყველა მუხლი იხრება და ენაი ყოველი შენსა ხმობს აღსარებასა. და ყოველი ენაო, ყოველი ადამიანიო, შენ გეუბნება აღსარებასო და შენ გაგიდებს და შენ გვანობსო. მეცა სიტყვაო, სიტყვაო, ნახე როგორ მიმართავს დავით აღმაშენებელი, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით ხო, აგერ სწორედ იოანეს სახარებას განმარტავთ, სადაც თავიდან პირველივე მუხლებში სიტყვა ეწოდება ძეღვთისას, ხო? მამის მიერ ნათქომი სიტყვა ძეღვთისა, იესო ქრისტე. მეცა სიტყვაო აღმსარებელსა მომხედე. მეც მომისმინე, უფალო იესო ქრისტეო, მიმართავს.
და მზათავარ რო აღსარება გითხრა. და იწყებს ახლა თავის აღსარებას. ხაცსა თვისა მამსგავსე და საკროლად გრძნობადისა და გონიერისა მყოფობისა დამაწესე შენებ. შენ ხაც დამამსგავსეო, ანუ ადამიანად დამბადეო. ადამიანად, რომელიც არის ღმერთის ხატი. ღმერთის ხატი, რომელიც ვალდებულია, რომ ღმერთის მსგავსი გახდეს. ნახეთ, ხატება ადამიანს პირდაპირ მოცემულია საჩუქრად ღვთისაგან. და რაც შეეხება მსგავსებას, მსგავსება არის დავალება. ანუ ის ხატება, რომელიც შენ ღვთისაგან მოგიცა, ის შენი თავისუფალინება, სიყვარულის უნარი, უკვდავება, აზროვნება, არჩევანი, ეს ყველაფერი უნდა გამოიყენო იმისთვის, რომ ღმერთს მიემსგავსო, სიკეთე უნდა აირჩიო. ნახეთ, ამას ეუბნება. ხაცსა თვისა მამსგავსე და საკროლად გრძნობადისა და გონიერისა მყოფობისა დამაწესე შენებ. აი, როგორც შენ ხარო, ისეთად დამბადეო მეცო. გრძნობადი და გონიერი მყოფობისო. გრძნობადი რა არის? გული, ხო? და გონიერი გონება. აი, ამ ორი რამის შენაერთად და ნაზავად დამბადეო. არსთა სიტყვებისა ჩემ შორისცა შეკრებითა, ხოლო მე უმადლო გეკმენ. მე კი ეს ყველაფერი ვერ დავაფასე და უმადური ვიყავი შენ. ნახეთ, მე რატო გიკითხავთ ამას? ნახეთ ხალხო, მარტო იმიტომ კი არა, რომ დავით ამას შენებელი გაგაცნოთ, იმიტომაც, რომ ჩვენც ვისწავლოთ სინანული და ჩვენც ვისწავლოთ ღვთისმინაში აღიარება და აღსარება. ნახეთ, პირველი და ყველაზე მთავარი, რასაც ნანობს დავით აღმაშენებელი, უმადურობა. უმადლო გიქმენო მე შენ. უმადურობა უდიდესი უბედურებაა, იცოდეთ. ეხლა თქვენ, ვინც ყურადღებას ადევნით, ასე ვთქვათ, ჩემს ფეისბუქ პოსტებს, ნახავდით, რომ რამოდენიმე დღის წინ გავაზიარე მე ქალბატონი მარინა კაჭარავას, ძალიან ჭკვიანი და განათლებული ფსიქოლოგი გახლავთ და საეკლესიო აზროვნების მქონე, სწორი აზროვნების მქონე. მისი რაღაცა გამოსვლა იყო, რომელსაც რაღაც ერთობა თქვა კომენტარი, სადაც ის ამბობდა, რომ დეპრესიას იწვევს უმადურობა. და მე აბსოლუტურად მთელი არსებით ვეთანხმები მას და მაგას გავიძახი, რა ვიცი, მთელი ჩემი შეგნებული ცხოვრებაა. უმადური ადამიანი ყოველთვის უბედურია. იმიტომ რომ უმადური ადამიანი ბრმა არის და უმადური ადამიანი ვერასოდეს ვერ ხედავს რამდენიმე გააჩნია ამ ქვეყანას. არაფრის დაფასების უნარი არ აქვს. ამიტომ რა თქმა უნდა დეპრესიულია და რა თქმა უნდა უბედურია. ისევე როგორც მადლიერება არის ბედნიერების საწინდარი. მე არ მინახავს მადლიერი ადამიანი უბედური და მე არ მინახავს უმადური ადამიანი ბედნიერი. არ მინახავს. 46 წლის განმავლობაში არ მინახავს. დამერწმუნეთ რა. და მე ეჭვმაქვს, რომ ეს თქვენ ვერ ნახავთ რა. ძალიან რო ეძებთ. რაცა უნდა ბევრი ქონდეს უმადურ ადამიანს, მაინც უბედურია. იმიტომ რომ ის არის ქედმაღალი, ამპარტავანი და ის თვლის, რომ ის ყველაფერი მას ისედაც ეკუთვნის. და კიდევ მეტი უნდა და კიდევ მეტს იმსახურებს. და იმას ვერასოდეს ვერ აფასებს, რაც არის. სუ სხვის იშურ, სუ სხვას უყურებს. და უკმაყოფილოა, უმადურია და ამიტომ უბედურია. და მადლიერი ადამიანი არის თავმდაბალი ადამიანი, იმიტომ თავმდაბალი თუ არ ხარ, ის მადლიერი ვერ იქნება. თავმდაბლობა განაპირობებს მადლიერებას. თავმდაბალ ადამიანს თვალის ჩინი ახილილი აქვს, სულიერი და ხედავს ამ ყველაფერს, ნახეთ. თავმდაბალი ადამიანი სწორად იყურება თვალებში. თავმდაბალი ადამიანი ყოველთვის აფასებს, რაც გააჩნია და რამდენი რამე გააჩნია ღვთისაგან. თავმდაბალ ადამიანს სულ არაფერი არ ქონდეს, სულ ელემენტარული რო ქონდეს, ხო? მაინც ბედნიერია და მაინც კმაყოფილია. და ესეთი საოცარი კანონი არსებობს კიდე სულიერი სამყაროში, რომ თავმდაბალ ადამიანს, ანუ მადლიერ ადამიანს, ეძლევა და ემატება ღვთისაგან კიდე. ანუ რაც უნდა, ისიც ეძლევა და კიდევ იმაზე მეტი ეძლევა ღვთისაგან საჩუქრად. ხო, სხვებსაც გაუნაწილოს. უმადურ ადამიანს ისიც ერთმევა რაც აქვს. რომ ღმერთმა გააგებინოს ფასი იმისი, რაც ქონდა. ნახეთ, როგორი საოცარი რამე. ამიტომ არის, რომ იმიტომ გაგიმახვილოთ ეხა ყურადღება პირველივე ცოდვაზე, რომელსაც ნანობს
წმინდა მეფე დავით აღმაშენებელი, ნახეთ, რა არის ეს პირველივე ცოდვა? უმადურობა, რომ უმადლო გიქმენო, შენო, შენს ხატადამს გავსა დამბადებო და მე კი უმადურობა გამოვავლინეო შენს მიმართ. მოდი გავავრცელებ. ბუნებითი რა ძალი არას ჯულთაებ ვიხმიე. მსგავსებისაგან დავაკლდი და დავბადე ბოროტი. ხოლო ხიულთა მიერსა გემოვნებასა ვრცელად განუხვენ გრძნობა. ნახეთ? ბუნებითი ძალნი, ანუ ბუნებითი ის ნიჭები, რომელიც შენ მომანიჭე მე და მომანიჭე იმისთვის, რომ მე სიკეთის მიმართულებით მიმემართა, მე არასწორი მიმართულებით მიუმართე. ამბობს დავით აღმაშენებელი, ნახეთ? ბუნებითი რა ძალნი არას ჯულთაებ ვიხმიე. ანუ სჯულისაებ რა გამომიყენებია, ისე რა გამოვიყენებია ეს ჩემი ნიჭებიო, რისთვისაც შენ მომანიჭეო სასიკეთოდ. მსგავსებისაგან დავაკლდი, ანუ რაც გითხარით ხო წინამორჩი, რასაც ამბობთ, ანუ ხატება გვეძლევა ჩვენ საჩუქრად იმისთვის, რომ შემდეგ გავხდეთ მსგავსნი ღვთისა. მსგავსებისაგან დავაკლდიო, ანუ მე ამ მსგავსებას მოვაკლდი ღვთისას, იმის გამო, რომ ჩემი არჩევანი არასწორი მიმართულებით მიუმართე და ჩემი უნარები და ნიჭები, რომელიც შენ მე სასიკეთოდ მომეცი, მომეცი იმისთვის, რომ შენ მოგმსგავსებოდი, მე ეს არავირჩი, არას ჯულთაებ ვიხმიე და ამიტომ მსგავსებას მოვაკლდი, ანუ შენგან განსხვავებული გავხდი და დავბადე ბოროტი. ამასთან დაკავშირებით მე ვისაუბრიო თქვენთან, მეგონი წინაზეც ჰქონდა საუბარი და არაერთხელ ვისაუბრია, რომ ბოროტებას თავისი არსი არ გააჩნია. ბოროტება არ არის შექმნილი ღვთისაგან. და ის, რაც ღვთისაგან არ არის შექმნილი, იმას თავისი არსი არ აქვს. ის არ არსებობს. დაუყურეთ, იმიტომ რომ არსებობს ის, რასაც არსი აქვს. და არსი აქვს იმას, რაც ღვთისაგან შეიქმნა. ბოროტება, სიბნელე, ცოდვა, ჯოჯოხეთი ღვთისაგან არ შექმნილა. ეს ყველაფერი არის სიკეთის, სინათლის, მადლის ნაკლებობა. იქ სადაც არ არის სინათლე, იქ არის სიბნელე. იქ სადაც არ არის სიკეთე, იქ არის ბოროტება. და როდესაც ადამიანი, ნახეთ რა სამოს დავითი, ყოველი ჩვენთაგანი, ჩვენ თვითონ ქმნით ბოროტებას, ჩვენ თვითონ ვაძლევთ ბოროტებას, საშუალებას, რომ იარსებოს. თუ რა ისე თავისთავად ბოროტება არ არსებობს. ისევ როგორც თავისთავად სიბნელე არ არსებობს, მაგრამ როგორც ის, აიხარო ჩააქროე შუქები, ანუ სინათლე რომ მოაკლოე ხლა ამოთავს, გაჩნდება სიბნელე. მაგრამ ის სინამდვილეში არ არსებობს, იმიტომ რომ საკმარისია სინათლე გაჩნდეს, ის იფანტება მომენტალურად. და ადრეც მითხოვთ თქვენთვის, რომ ხა წარმოუდგენელი ადამიანს გონებაში წარმოუვა, რომ თქვა ბუდიზმე მეცნიერებამ ისეთი ფანარი გამოიყენოს, რომელიც სიბნელეს გამოასხივებს და თქვა ნათელ ოთახში ჩართა ამ ფანარს და დააბნელებს. ეგეთი რაღაცა არ არსებობს, ხო? იმიტომ რომ აი ვერც კი წარმოიდგენს გონება, იმიტომ რომ იცი შინაგანად, იცი ინტუიციურად, რომ იმას არსი არ გააჩნია. ესევე არის ბოროტება ჩემო ძვირფასები. მთელი პასუხისგებლობით მინდა გითხრათ. ბოროტებას არ აქვს არსი, ბოროტებას ადგილს უთმობ შენ. როდესაც შენ სიკეთისაგან აკლდები და აი როგორც დავითი ამბობს, როცა შენ უფლის მსგავსებას აკლდები, რისთვისაც შენ უფალმა დაგვადა, იმ ადგილს მერე იკავებს ბოროტება. და აი იმას ქვია ბოროტება. სიკეთის არ არჩევას, სიკეთის ნაკლებობას, არასწორი არჩევანისკენ წასვლას ეწოდება ბოროტება. ამიტომაც ამბობს დავითი, ბოროტი დავბადე. ანუ მე დავბადე ეს ბოროტება. ჩემი არასწორი არჩევანი. იმის გამო, რომ შენს მიერ მოცემული უნარები მე არასჯულთაებ ვიხმიე, არასწორი მიმართულებით წარმართე ეს ყველაფერი. ხოლო ხიულთა მიერსა გემოვნებას ცელად განუხვენ გრძნობანი. ანუ ამ ცხოვრებისეო საშობილსო, ამ ცხოვრებისეო სიამოვნებებსო, ამ გრძნობად სიამოვნებებსო, ფართოდ გაუღეო მეო კარებიო და მივეციო ჩემი ნებითო ჩემი თავი. შემდეგ არის მეოთხე მუხლი, ოთხ მუხლად არის თითოული ის დაყოფილი, გალობა. და
თქვენ ალბათ იცით და დაკვირვები ხართ, საეკლესიო გალობების ყოველი ბოლო მუხლი ეძღვნება ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს და ამ შემთხვევაშიც მეოთხე მუხლი გახლავთ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს. ქალწულ ბრალეულთა თავს მდებო, მიმართავს ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს, რომელმან სიტყვაი განაზრქე ხორცითა და კარვითა მიწისათა, სიზრქე უსასოებისაი გამძარცვე, რათა მონანული შეგივდე შენ. აი, რატო გითხარით, რატო გავამახვილე ყურადღება, რომ გალუბანი სინანულისანი არამხოლოდ თავისი შინაარსობრივი მხარით გახლავთ უზარმაზარი ნაწარმოები და გენიალური, არამედ თავისი მხატვრული ღირებულებითაც, პოეტური ღირებულებითაც, იმიტომ რომ ნიჭიერესი ადამიანი გახლდათ თავ დავით ამოშენებელი და ნახეთ, აი შეხედეთ, როგორ ამბობს, როგორ აქებს, როგორ მიმართავს ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს. ქალწულ ბრალეულთა თავს მდებო, ბრალეულთა თავს მდებო, ანუ რას ნიშნავს? ცოდვილი ადამიანების მეუხო, ცოდვილების, ცოდვების საკუთარ თავზე ამღებო. თქვენ იცით ხო, რომ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი ყველაზე დიდი მეუხიარი დედამიწის ზურგზე ადამიანთა შორის, თუ კი ვერ მეარსებებს, რომელმან სიტყვაი განაზრქე ხორცითა, ნახეთ როგორ მიმართავს, და კარვითა მიწისაითა. ანუ სიტყვას, ანუ ღმერთს შემოსე ხორცი, განაზრქე ხორციტაო და კარვითა მიწისათა. რატო კარვითა მიწისათა? იმიტომ რომ ეს ხორცი, რომელიც სულს მოსია, სწორედ მიწის კარავია, მიწისაგან აღებულია, რომელიც ისევ მიწას უბრუნდება. სიზრქე უსასოებისაი გამძარცვე. ანუ უსასოებისაგან, უიმედობისაგან გაგვათავისუფლებ, იმიტომ რომ შენგან შობითო, როდესაც შენგან განხორციელდა ხსნელი სოფლისა, ჩვენ იმედი დაგვიბრუნდა კვლავ უფალთან შერიგებისა, რათა მონანული შეგივრდე შენო, რომ მონანული შენ სასოების იმედი მქონდეს შენი. შემდეგ იწყება მეორე მუხლი, განძლიერდიცა ესე ეწოდება. ბუნებიცა რა პორფირსა თვით მფლობელობასა თანა, მეფობისაცა შარავანდედი მარწმუნე. ანუ იმასთან ერთად, რომ ღვთის ხატად და მსგავსად დამბადე, ეს ხომ უკვე უზარმაზარი წყალობაა შენგან, ჩემდა მიმოღებული. მაგრამ ამასთან ერთად მეფობის შარავანდედიც მარწმუნეო, ანუ მეფობაც მანდეო. არა მხოლოდ ის მარგუნემ საჩუქრად, რომ ღვთის ხატად და მსგავსად დამბადე, არამედ მეფობის შარავანდედის მაჩუქეო და ესეც მანდეო. ეს უზარმაზარი პასუხისგებლობაო. ხოლო მე ვნებათა ბილწთა მუნად მივყიდე თავი. გახსენდებათ ალბათ ხო პარალელები ანდრია კრიტელის კანონთან, იქაც საოცარი სიტყვებია და საოცარი სინანულია ხოლმე, როცა კითხულობთ ხოლმე დიდმარხვაში. ვნებებსო, ბილწო, ვნებებსო, მონად მივყიდეო მე ჩემი თავი, ჩემი ნებით მივეყიდეო მათო. და იცოდეთ, რომ ყოველთვის, როდესაც ჩვენ ცოდავთ, ჩვენ ჩვენი ნებით მივეყიდებით ცოდას ყოველთვის და ვერასოდეს ვერ გავემართებ თავს ღვთის წინაშე, რომ იმან მასწუნა, ამან მასწუნა, იმ სიტუაციამ განაპირობა, ამან განაპირობა, აი ის როარ ყოფილიყო, იმას ის როარ ეთქვა, ამას ეს როარ ეთქვა, იმას ვარ შეეგინებინ, არ დავარტყავდი. ეს ყველაფერი იცოდეთ, ვერასოდეს ვერ გავამართლებ ჩვენ. იმიტომ რომ ღმერთი არასოდეს არ გაგდებს შენ ისეთ სიტუაციაში, სადაც შენ არ შეგიძლია, რომ სწორად დაგვალიანდე. ამიტომ ყოველთვის ჩვენი არჩევანი ან გაცხონებს, ან გაგვამტყუნებს, იცოდეთ რა. ყოველთვის ჩვენზეა დამოკიდებული. როგორც ერთ-ერთი წმინდა მამა თუ სწორად ნასოს ეფრემასური ბრძანებს, ადამიანი იდეალურ სიტუაციაში დაეცა სამოთხეში და სამაგიეროდ მართალი ლუთი სოდომში და გომორში ცხონდა. ამიტომ იცოდეთ რა, სიტუაცია და ადგილმდებარეობა არ წაცხონებს ადამიანს და არც წარწმენს, არამედ მისი არჩევანი განაპირობებს ამ ყველაფერს. ამიტომ ამბობს და სავსებით სამართლიანად დავითი, რომ ბილწთა ვნებათა მუნად მივყიდე თავი. იმედი ვერთი აუცილებლად მინდა რომ გაგიმახვილოთ ყურადღება. არაერთხელ მითხოვს ხოლმე ეს და ხსენიათ ჩვენგანაც, ამშალოსგანაც და ზოგჯერ მოგისმენიათ ეხა ჩვენგან სასულიერო პირებისგან, რომ როდესაც წმინდა მამები თავიანთ სულებზე გველაპარაკებიან, ეს მათი პოზა არ არის.
ჩვენ კი არ გვასწავლიან, როგორ უნდა ვთქვათ, აღსარე, არა, ისინი გულწრფელად განიცდიან ამას ყველაფერს და გულწრფელად ტკივათ მათ ეს ყველაფერი, იცოდეთ. და აქ რასაც წერს დავით აღმაშენებელი, იცოდეთ, რომ ყველაფერს განიცდის. სიტყვის მასალა არც ერთი სიტყვა არ აქვს მას გამოყენებული. რამე თუ რომლისაგანსა ვინ ძლეულ არ, მისდაცა დამონებულ არ. და მოიყვანა დასტურა პავლე მოციქულის სიტყვები დავით აღმაშენებელმა, რომელიც ამბობს, რომ ვინც რა ცოდვის მიერ არის ძლეული, მისი მონა გამხდარა. ამიტომაც ამბობს თვითონაც, რომ მონად მივყიდეო ჩემი თავი ამ ბილ წმებებს. ტაინის მკვლელებრი ცნობაი, სეითის ზეთა ლირწევაი, გმირთა სიღუდით მავალობაი, ხუთ ქალაქელთა შეგინებისა მწვირე, უფრო ის ლამრავალ წილე. ანუ ის ყველაფერი, რაც ეხლა ჩამოთვალა, ხო, კაენის ეს ყველაფერიო, კაენის მკვლელებრი ცნობაო, სეითის ზეთა ლირწება და ვილწებაო, გმირთა სიღუდით მავალობა, ანუ განლაღება და ეს რაღაცა აპარტავნება, ქედმაღლობა, ხუთ ქალაქელთა შეგინებისა მწვირე, ანუ სოდომის და გომორის ცხოვრებთა ეს ცოდვები, უფრო ის ვამრავალ წილეო, ანუ ჩემში ეს ყველაფერი კიდე უფრო მეტად გავამრავლებ. ანუ გასაქანი მივეცი მე აი ამ ყველა მომაკვდინებელ ცოდვას, რომ ჩემში აღორძინებულიყო. ვით არც არა აღმართ მზრბოლმან ვინარემან უკეთურებისამან, როგორც აღმართზე მიმავალმა უკეთურების მდინარემან. რატო ამბობს აღმართზე მიმავალ მდინარეს, რატო ადარებს თავს? იმიტომ რომ ღმერთი ყველანაირად ხელს უწყობდა და მისთვის ბუნებითი ის იქნებოდა, რომ სწორად გაყოლოდა აი სიკეთის მდინარეს ღვთისკენ. მაგრამ არა, მე შეგნებულად დაუპირისპირდიო უფალცო, შეგნებულად დაგიპირისპირდი შენო ღმერთო, აი აღმართზე წამოვედიო, როგორც უკეთურებით სავსე მდინარეო. მეგვიპტური გულმძიმობაი, ქანანელთა ჩვეულებანი, ისევ ჩამოთვლის იმ ცოდვებს, ძველი ათმისეული ცოდვები, რომლებიც ისევ კიდევ და კიდევ გეტყვით ანდრია კრიტელის კანონშიც უხვად ხვდება. ანდრია კრიტელი კიდევ უფრო დეტალურად აღწერს იქ სხვადასხვა ძველი ათმის პერსონაჟების მიერ ჩადენილ ცოდვებს და ისიც თავად ამბობს, რომ მე უფრო უარესი დამემართა ეს ყველაფერიო. აგერ დავითზე ამბობს ანდრია კრიტელი, რომ ჩაიდინაო საშინელი ცოდვა, ოღონდ დავით მეფეზე, მე ფსალმუნეზე ჩაიდინა საშინელი ცოდვა, ბავშვობისო მკვლელობისო, მაგრამო სამაგიეროდო მრჩობლის სინანულიც აჩვენაო მანო შემდეგო. და მეო ამ სინანულისაგან შორსავარო და ცოდები კიდეო, მასზე უარესი მაქვს, რომ ჩემს გონებაშიო ბევრად უარესი ცოდები ჩამიდენია. ამ შემთხვევაში დავითის ნახეთ, იხსენებს იმ ძველადგმისეულ ცოდებს, რომლებიც ცნობილი იყო ყველასათვის, როგორც მაგალითი ცოდვილი და არასწორი ცხოვრებისა, ხო? და ეს ყველაფერიო ჩემში იყო, მეგვიპტური გულმძიმობაიო, ქანანელთა ჩვეულებანი, ეგვიპტელები, ქანანელები, დაახლოებით იცით ალბათ, ხო, გაგიგია ძველი ათმიდან. ანუ ეს ყველაფერი წარმართობასთან ასოცირდება, ანუ ჭეშმარიტი ღმერთის არცნობასთან ასოცირდება ეს ყველაფერი. მსხვერპლოაი, ნაგებთაი, ზმანაი და სახროაი, კოწოლით მათაი, და სხვანი, რომელთაი შენ ბრძანი არ მსგავსება, უწარმდებესად მოვიგე და მათ პირმშოთა, თვით მათ პირმშოთა სახეთასაცა. ანუ იმად გადავაჭარდეო მეო, აი იმ წარმართებსო, გადავაჭარდე იმ წარმართობაშიცო, შენ კიდე გვიბრძანეო, ნახე როგორ ამბობს, შენ ბრძანი არ მსგავსებაიო, ანუ შენ გვიბრძანეო, რომ არ მიმსგავსებოდით მათ, გახსოვთ ალბათ მეორე მცნება და მე შეკვირდით და აუცილებლად დავიწყებ ჩვენ ცოტა ხანში მცნებების განმარტებას ხელახლა. მეორე მცნება რა არის? არაქმნე თავისა შენისა კერპი არ საყოვლად მსგავსი. ხო? რაოდენი არ სათაშინაზე ქვეყანასაზე და წყალთაზე, წყალთაშინა ქვეშე ქვეყანისა და არ ამსახურებდე მათ, არცა თაყვანისებად. შენ მიბზანეო, რომ არ შექუნათო არანაირი კერპიო და არ ვემსახუროთო, არ თაყვანისეთო, არ მიმსგავსოთო მათო, მე კიდე აი ყველაფერს მიმსგავსებ. და გადავაჭარლე იმ ძველი ათმისეულ
ადამიანებსო, აი ამ ცოდვებშიო და იმ წარმართებსო. და კვლავ მეოთხე მუხლი, რომელიც ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს ეძღვნება კვლავ. ამისთვის იყო ქალწული და ხორც ქმნა ის სიტყვისაი, რაითა დედობრივთა ოხათა მიერ ცხოვდნენ ცოდვილნი, რომელთა პირველი, საშვალი და დასასრული მე ვარ. ვითარცა უფსკრული შესაკრებელი ბილწებისა ვართაი, ნახეთ რა როგორ იმდაბლებს საკუთარ თავს და როგორ აი არ ინდობს არანაირად. ნახეთ რა სამბობს. ამისთვისაცო მოევლინა ამ ქვეყანასო ქალწული ღვთისმშობელი, რომ მისგან განხორციელებულიყო სიტყვა ღვთისაო, რათა დედობრივთა ოხათა მიერ ცხოვდნენ ცოდვილნიო, რომ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი ხომ ყოველი ჩვენთაგან ის დედაა, ჩემო ძვირფასო. ამიტომაც არის დედის გინება უსაშინელესი ცოდვა სხვათა შორის. ის თითოეული ჩვენთაგან ის დედაა, იმიტომ რომ ღმერთ კაცის დედა გახდა და ღმერთ კაცის სახით და ღმერთ კაცში მთელი კაცობრიობის დედაა ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი. და აი მას უსვავს ხალხს ეხლა დავით აღმაშენებელი, რომ განკაცებული ღმერთის მშობლობითო შენო თითოეული ჩვენთაგან ის დედა გახდიო და თითოეულ ჩვენთაგან ცოდვილებს მოგვეცაო საშუალებაო, რომ შენი იმედი გქონდესო, შენი დედობრივი სიყვარულის და მეუხების იმედი გქონოდაო ცოდვილებსო, რომელთა შორისო პირველიცო, შუაცო და უკანასკნელიცო მე ვარო. და შემდეგ რას ამბობს, ნახეთ როგორ ამბობს საკუთარ თავზე. ვითარცა უფსკრული შესაკრებელი ბილწებისა ვართაი, როგორც რაღაცა უზარმაზარი უფსკრული, რომელშიც ჩაედინება ყველა სიბილწის და საზიზღრობის მდინარე. აი ესაა რომ მე აი როგორ განიცდის საკუთარ თავს. კიდევ ერთხელ გეუბნებით, უცფელად განიცდის დავითი ამას, იმიტომაც იყო რომ ბოლოსაც ანდერძა დაიბარა, რომ კარიბჭის შესასვლელში დაამკრძალეთ, რომ ყოველმა შემოსულმა და გამოსულმა ფეხი დაანაკლოს. კიდევ გეუბნებით, ეს არ იყო მისი პოზა. ის გულწრფელად განიცდიდა ამას ყოველთვის, იმიტომაც არის დიდი მეფე. და იმიტომაც არის დიდი წმინდანი. შემდეგი მუხლი მოდის, მესმასა ესე ქვია. ისრაელისა მეფეთა ვბაძევთ. ისრაელის მეფეებს ბაძავდიო. გარნა უსჯულოთა, ოღონდ კარგებს კი არა, უსჯულოებს. იმიტომ რომ ისრაელს უგეხსენებათ ისევე როგორც საქართველოს, მარტო კარგი მეფეები კი არ ყავდა, ცუდი და უსჯულო მეფეები ყავდათ, ხო? და ისრაელის უსჯულო მეფეებს მიუბაძეო. და რაოდენ მეძლო სდებოდე მაღალთა ზედა ყმევისა და წარმართა აღრევისა მიერ და ძალთა ცისათა თაყვანის სემისა. ზენა ის მოძრაობისა ასურასტანული ზმნობაი და ცდომილთა ვარსკვლავთა და უცდომელთა კრებაი და განყრაი, სვე და ბედი და შობის დღე, ვითარ საღმრთოთა უსმენელმან ვიჩქურე. ანუ რაში მიუბაძეო ახლა ისრაელის მეფეებსო, ცუდ მეფეებსო, ნახეთ? იმ ცოდვების გარდაო, რომელიც მან უკვე ჩამოთვალა, მიუბაძეო კიდევ პლუს ვარსკვლად მრიცხველობაშიო, მისნობაშიო, აი იმ ზეციური სხეულების გაკეთებაში და გაღმერთებაშიო. და ნახეთ როგორ ამბობს, ვითარ საღმრთოთა უსმენელმან, ისე ვაკეთე ეს ყველაფერიო, ისე მივეციო ჩემი თავიო, აი ყოველივესო, თითქოს ჭეშმარიტი ღმერთის შესახებ არც არაფერი მსმენოდაო. ანუ რას უსვავს ამთი ხალხს, რომ მე როგორც ჭეშმარიტების მცოდნეს, როგორც ბავშვობიდან სახარებისეულ სიბზნეზე და ჭეშმარიტებაზე გაზრდილს, 100 წილად და 1000 წილად უფრო მეტად მომეთხოვებოდა მე, რომ ცოდნოდა ეს ყველაფერი და არ მიმეცა საკუთარი თავისთვის ნება, რომ აი ესეთი გავხდარიყავ და მიმებაძა იმ უსჯულო მეფეებისთვის. ელინთა მიერ ვერცნობაი სიბრძნითა ღმრთისათა ღმრთისაი. პავლე მოციქულის სიტყვები მოყავს აქ კვლავ. ვინაიდან ვერ იცნო ამ ქვეყანამო სიბრძნითა თვისითა ღმერთიო, გახსოვთ ალბათ ხო პავლე მოციქულის სიტყვები, ჯერ იჩინა უფალმა ქადაგებითა სისულელისათა ცხონებაი სოფლისა, რომ ამ ქვეყნისათვის, ამ ქვეყნიური სიბრძნისათვის მართლა სისულელე იყო ჯვარცმული ღმერთი, დამდაბლებული ადამიანად მოსული და ჯვარცმული და მომკვდარი ღმერთი ამ ქვეყნისათვის სიგიჟია.
ამ პარტავანი სული ამას ვერ იტევს. ვერასოდეს ვერ დაიტევს. და ეს სიტყვები მოყავს ამას. ელინთა მიერ ვერცნობაი სიბრძნით აღმრთისა და აღმრთისაი და შემოქმედისაგან შექმნილთა მიმართ სვალებაი თაყვანის სემისაი სრულ ხავ. რაჟამს თითოულსა ვნებისა კერპსა მსახური. ნახეთ, როგორ ამბობს, როგორ სწორად ესმის მას აი ეს მეორე მცნება, რაზეც ამბობს უფალი. ანუ ელინების მიერ, ანუ ბერძნების მიერ ბერძნებს მოგეხსენებათ, ხო, პანთეონი ქონდა მთელი ღმერთების, ხო? წარმართული ღმერთების და აი სწორედ მათ წარმართობაში ვაჯობეო, კერპთაყვანისმცემლობაში ვაჯობეო, იმიტომ რომ ყოველ ვნებასო, როგორც კერპს ისე დავემონეოდა ჩვენ თავის დროზე, როცა გამმართეთ მცნებები, მაშინ მე ძალიან ისე დიდი დრო დაუთმე ამას, რომ გამმართე, რომ უპირველესი კერპი ადამიანისათვის არის საკუთარი ვნება. ვინც რა ვნებით არის შეპყრობილი და დამონებული, ხო, აი სწორედ მას ემსახურება და მას სწირავს, როგორც ღვთაებას და როგორც კერპს, მსხვერპლს იცოდეთ რა, და აი როგორ სწორად ესმის დავიცეს ყველაფერი და როგორ ამბობს. შემოქმედისაგან შექმნილთა მიმართ სვალებაი თაყვანის სემისაი, ანუ როგორ შეიძლება რომ წეულიაო ის ადამიანი, წერია წმინდა წერილში ესეთ სიტყვები, რომელიც ქმნილებას უფრო მეტ პატივს მიაგებს, ვიდრე შემოქმედს. ას შეიძლება რომ შემოქმედზე უფრო მეტ პატივს და მეტ დიდებას მიაგებდე შენ ქმნილებას. და ეს ყველაფერი მე გავაკეთე. და უპირველეს ყოვლისა, ჩემს საკუთარ ნებებს დავემონეო, ამბობს დავით აღმაშენებელი. თითოულსა ვნებისა კერპსა მსახურეო. და კვლავ მეოთხე მუხლი, ამისთვის ღმერთ მამაკაცებ მოქმედ იქმნა ზეშთა ღმერთთაი, რაითა კაცებ უწყოდნის ვნებანი ჩვენი და ღვთაებ იხსნიდეს ბრალთაგან, რომელთა ღვთის მშობლად ქადაგონ ქალწული დედაი. ამიტომაც განკაცდაო ძე ღვთისაო, რათა ადამიანურად, ადამიანის ბუნებიდან იცოდესო ადამიანური ვნებებიო, ნახეთ, რაითა კაცებრ უწყობის ვნებანი ჩვენი. ღმერთმა ხო ჭეშმარიტად რო განკაცდა, აბსოლუტურად ყველა ჩვენი უძლურება ითვირთა, აბსოლუტურად ყველა ჩვენს უძლურებას გაეცნო, ყველა ჩვენს მიდრეკილებას, სოდვისაკენ ოღონდ მან სლია ამ ყოველივეს, ნახეთ. და ღვთაებრ იხსნიდეს ბრალთაგან, ანუ კაცებრ უწყოდეს ვნებანი ჩვენიო, იმიტომაც გახდაო ღმერთკაციო, როგორც კაცმა ბოლომდე გაითავისოს ჩვენი სისუსტეები და ჩვენი ვნებებიო, და როგორც ღმერთმაო გამოგვიხსნას და მოგვიტევოს შემდეგ ცოდვათაგან, რომელთა ღვთის მშობლად ქადაგონ ქალწული დედაია, ანუ იმ ადამიანებს იხსნისო განკაცებული ძე ღვთისაო, რომელიც ყოვლადწმიდა ღვთის მშობელს ღვთის მშობლად აღიარებენ. თქვენ იცით რომ არის უამრავი სექტა და თავიდან წარმოიშვა ქრისტიანობის გარიჟრაჟზევე, ასე ვთქვათ, რომლებიც ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს ღვთის მშობლად არ აღიარებენ, არამედ ქრისტეს მშობლად აღიარებენ, რომელიც შემდეგ განიღვთო. ანუ მან ჩვეულებრივი ადამიანი შოაო და შემდეგ უკვე განიღვთოდა. სწორედ ამიტომაც ამახვილებს ყურადღებას დავით აღმაშენებელი, რომ ვინც ღვთის მშობლად აღიარებენ მის ღვთაებრივ დედასო, სწორედ იმათი მეუხიაო, უფალიო და იმათი შემწედა ბრალთა მიმტევებელი. შემდეგი მუხლი არის ღამითგანსა. სჯულნი დავთრგუნენ წიგნისანი და ახალი ბუნები თუთ და სჯულისა შენისა მოწამე, სჯული გონებისაი, ცოდვისა და ხუცთა სჯულსა დავამონე. ნახეთ რას ამბობს. კიდევ ერთხელ გეუბნებით, აი მიაქციეთ ყურადღება მის პოეტურ გამოხატულებას, როგორ მხატოვლად, როგორ ლამაზად, როგორ კარგად აქვს ჩამოყალიბებული მასეც ყველაფერი. კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ არამხოლოდ შინაარსობრივად თავისი სიღრმით და თავისი საღვთისმეტყველო მნიშვნელობით, არამედ პოეტურადაც მხატულად უზარმაზარი ღირებულება აქვს აი ამ ნაწარმოებში. ნახეთ როგორ ამბობს. სჯულნი დავთრგუნენ წიგნისანი, ანუ წიგნი წმინდა წერილი გულისხმობა, წმინდა წერილში აღწერილი სჯული, რომელიც შენ ვასწავე ჩვენ უფალო, მე დავთრგუნე. და ახალი ბუნები თუთ
და ჯულის ახალი ბუნები თუ რას გულისხმობს, როდესაც განახლება ხდება ადამიანისა წმინდა ნათლისღების მიერ და ხელახლა შობა, შემდეგ ადამიანი იმ ბეჭედს სული წმინდისას უნდა უფრთხილდებოდეს და აი ამასაც აღარ გაუფრთხილდი. ეს ყველაფერი დაუთმუნე. და ჯულისა შენისა მოწამე, აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ლამაზი, ნახეთ. ჯულისა შენისა მოწამე, ჯული გონებისაი. ცოდვისა და ხორცთა ჯულსა დავამანე. რა არის? ჯულისა მოწამე, ჯული გონებისა. სინდის. ნახეთ? რომელიც შენს გონებაში და შენს გულში არის, ის შინაგანის ჯული, რომელიც სიმხვთის ჯულს ემოწნება. რასაც ჩვენ სინდის ვეძახით. და ესე ჩავახშეო და ხორცთა ჯულსა დავამონეო, ცოდვისა და ხორცთა ჯულსა დავამონეო. კიდევ ერთხელ გეუბნებით, ეს ჩვენზეა დამოკიდებული. თითოეულ ჩვენთაგანზე ჩვენ ვაკეთებთ ამ მარჩილას, რომ ჩვენ ჩვენი ნებით ვემონებით და ვამონებთ საკუთარ სინდის და საკუთარ უკვდავ სულს, ცოდვას და ცოდვის ჯულს. თითოეულთა მხეცთაგან შეზავებულს ამ ხეცსა ვემსგავსე. ანუ რომელიმე ერთ კონკრეტულ ხეცს კი არ დავემსგავსეო. აი ყველა მხეც ერთად დავემსგავსეო, ყველა მხეცი რომ შეკრაო და გაერთიანო, აი ისეთ მხეცს დავემსგავსეო. მრავალ გვარსა და მრავალ ხატსა, რომელიც აი შეიძლება მრავალნაირი და მრავალ სახოვანია. და სხვა ჟამ, სხვაებრ ხილულსა და მკსენარესა, ბუნებისა თითოეულისა, ანუ თითოული მხეცისაგან, თითოული იმ ველური მტაცებელი მხეცისაგან ყველა ის უარყოფითი თვისება ავიღეო და სხვადასხვა დროსო, სხვადასხვა ჟამსო, აი ამ სხვადასხვა ვერაგ და აგრესიულ თვისებებს ვამჟღავნებდი და გამოხატავდი. არა შევძრწუნდი მანგლისაგან ფრინვალისა, რომელი შურსა სიკვდილისასა მიხდის, რომელნი ჩემებ მიმდება ცუდ ფიცვიდენ განსაკრთომელსა სახელსა შენსა. არ შევშინდი დავივიწყევ, სიკვდილის შიშიც კი დავივიწყევ. მანგალი, ანუ ნამგალი არის ძველქართულად. მე ადრეც მითქვამს ბევრჯერ თქვენთვის, რომ ცელით და ნამგალით, რატომ არის ცელი და ნამგალი სიკვდილის სიმბოლო? იმიტომ რომ როგორც ცელი და ნამგალი ნორჩ ახალ ამოსულ ბალახს და უკვე დიდი ხნის ამოსულს და გამხმარს ერთიანად თიბავს გამორჩეულად, აი ზუსტად ესე არის სიკვდილი, იცოდეთ რა. ამიტომაც იხსენებს ეხლა, რომ არა შევწუნდი მანგლისაგან ფრინვალისა, რომელი შურსა სიკვდილისასა მიხდის, რომელნი ჩემებრ მიდმებად სრულ ფიცვიდენ განსაკრთომელსა სახელსა შენსა. ანუ ცრუფიციტაც ხა ესეც იცით, რომ ერთ-ერთი მცნებაა, ხო არა, მოიღო სახელი უფლისა, ღვთისა შენის ამაოსა და ზედაო, ანუ ტყუილ უბრალოდ მოახსენებ ღმერთის სახელსა და მით უმეტეს ნუ კი დაიფიცებ ამასო, რა და ამასაც ვაკეთებდი და ის ვინც ამას აკეთებ და იმათაც არ უშლიდი. და კვლავ მეოთხე მუხლი, ამისთვის სისხლთა ქალწულებრივთაგან ხორცნი ღმრთისანი და ახალი შეზავებაი ღმერთი და კაცი, რაითა იოხდეს დედაი ჩემებრ განწირვით უსასო ქმნილთა. ამისთვის მოხდაო სწორეთო ქალწულებრივთა ხორცთაგანო და სისხლთაგანო ახალი ღმერთ კაცის შეზავებაო ქრისტესიო, რათა იოხდეს დედაი ჩემებრ განწირვით უსასო ქმნილთაო. რათა, ანუ კვლავ იმას იმეორებს, რაც პირველი მუხლის ბოლო იმაში იყო, მეოთხე მუხლში, პირველი თავის მეორე მუხლში, რომ ქრისტეს მსგავსნი გავხდითო ჩვენსო, თითოული ჩვენთაგანიო და ჩვენს რომ ნუგეში გქონდესო და ჩვენს რომ შეგვიძლოსო რომ დედასავით მიმართოთ და ყოლა წმინდა ღვთისმშობელსო და მეოხი იყოს ჩვენიო, სწორედ ამიტომაც განკაცდაო სიტყვა ღვთისაო. შემდეგ მოდის ღაღატყავსა. სოლომონისასა წურბლისა მსგავსად ვერ მაძღარი, სხვათა სოფლის კიდეთა ვეძიებ დაბღრობად. და ღმრთისა საზღვართა ვაბრალო, ვითარცა მცირეთა და უნდოთა ჩემისამდე უძღებებისა და გულისთქმისა. სოლომონის წურბელას ნაირათო ვერ გავძეხიო, როგორ წურბელა რო ვერ ძღება, ხო? წოვს, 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 წოვს.
იბერება, იბერება, იბერება. აი ესეო, მეც ვერ გავძახიოდა. ჩემი ქვეყნის საზღურებს გავცდიო, ვერ დავკმაყოფილდი ამით, თქვენი ცით, რომ ერთადერთი პერიოდია, როდესაც საქართველო გარშემო ტერიტორიები შემოიმტკიცა, ხო? თორედ დანარჩენი ხა ძირითადად მთელი საქართველოს ისტორია თავდაცვაზე იყო ორიენტირებული ტერიტორიის მოდა თავს, ჩვენი დაპყრობა უნდა და ჩვენ ვიცავდით ჩვენს თავს. ერთადერთი პერიოდი, როდესაც საქართველო იმდენად გაძლიერდა, რომ გარშემო ტერიტორიები შემოიმტკიცა, მათ შორის სომხეთიც, სხვა შორის, იმიტომ რომ პირდაპირ ეწერა კიდევაც დავით აღმაშენებლის ტიტულატურაში, რომ მეფე აფხაზთა, სომეხთა, ქართველთა, რანთა, კახთა სომხები შედიოდნენ ჩვენს ტერიტორიაზე იმ დროისათვის, რა და აი რას ამბობს, ნახეთ, ნანობს ამას დავით აღმაშენებელი, რომ თითქოსო ღმერთის, ღმერთის სახელით მოქმედებდიო, ღმერთის საზღვართა ვაბრალობო, რომ ესო საღვთო ქვეყნის საზღვრებიაო ეს ყველაფერიო და ამ დროსო ესო ჩემი პირადი ამბიციები იყო და ჩემი პირადი ვნებები იყო, რომ ეს ჩემი ქვეყანა კიდევ უფრო დიდი და კიდევ უფრო ძლიერი ყოფილიყო და მე უფრო დიდი ქვეყნის მონარქი მქმეოდა. ანუ ამას ნანობს ამით რა. ბოროტად გარდავხედ საზღვართა და შევრთე სახლის სახლსა, აგარა კი აგარაკსა, და უძლურესთა მიუხვეჭე ნაწილი მათი და ვიღწით უმეზობლობასა, ვითარცა მარტო იმკვიდრობდი ქვეყანასა ზედა. კიდევ იმას აგრძელებს რა, რომ შემოვიმტკიცეო დანარჩენი ტერიტორიებიო, უძლურებსო, ანუ ვისაც არ ჰქონდა თუ საშუალება, რომ თავი დაეცვათო, მათაც წავართვიო და ჩემს სამფლობელოში შემოვიყვანო ისინიო. თუმცა მე ესე ვიტყოდი რა, რომ ის ქვეყნები ალბათ ყველაზე ბედნიერად თავს სწორედ იმ დროს თვლიდნენ, როდესაც საქართველოს ტერიტორიაზე შედიოდნენ, მაგრამ დავითი ამას როგორც თავისი გაუმაძღრობის სულას ისე ნანობს. ბრძოლ ვექმენ ყოველთა წესთას ჯულისა შენისათა და ქორწილთა მიერ ხენეშთა მძლავრე საწულსა ჩემსა და სახეთა მიერ ბოროტთა მიცემითა ვაცოდვე ერი ჩემი ვითარცა მეფეთა მისთა ისრაელი. ნახეთ, ანუ მე თქვენ გითხარით, რომ ორი ცოლი ყავდა მეთქი დავითს და ნანობს ამას ყველაფერს და ამბობს, რომ ბრძოლ ვექმენ ყოველთა წესთა ჯულისა შენისათა და ქორწილთა მიერ ხენეშთა მძლავრე საწულსა ჩემსაო. ანუ არ ვიყავი ერთგულიო და სახეთა მიერ ბოროტთა მიცემითა ვაცოდვე ერი ჩემი ვითარცა მეფეთა მისთა ისრაელი. ბოროტ, ანუ არასწორ სახეს, ანუ არასწორ მაგალითს ვაძლევდიო ჩემს ერსო, ჩემს ხალხსო, მოგეხსენებათ, ხო? ანუ ხალხი უყურებს მეფეს, ანუ როგორც იქცევა მეფე, ისე იქცევა მერე ხალხიც, ხო? და ჩემს ხალხსო რას ნანობს, ნახეთ, ანუ მან კარგად იცის, რომ ის მისი ყოველი სახციელი მისაბაძი და გადამდები იყო ყველა ადამიანისათვის და ჩემი არასწორი სახციელი თუ გამოვიწვიო ისო, რომ სხვა ადამიანებიც ჩავაგდეო ცოდვაში, იმიტომ რომ მათ მე მომბაძესო. ისევე როგორც თავის დროზეო ისრაელის მეფეებმაო ცოდვაში ჩააგდეს და ცოდვის მაგალითი მისცეს თავის ერსო. ამისთვის ქალწული, დედაი და შობაი ახალი სიტყვისა, ანუ ნახეთ ეს მეუხლი, მეოთხე მუხლი, ყოვლადწმიდა ღვთისმშობლის მუხლი, ყოველთვის არის ხოლმე საოცარი მალამო, საუბუნი, მუგეში, რომ მიუხედავად იმისა, რომ ესეთი ცოდვილი ვარ, მიუხედავად იმისა, რომ ესეთი საშინელი ვარ, მიუხედავად იმისა, რომ ყველა ცოდვით დავასნეული და დავსვარე ჩემი საკუთარი სული, მე მაინც იმედი მაქვს ყოვლადწმიდა ღვთისმშობლის. იმიტომ რომ მას შეუძლია, მას, როგორც დედას, ისევ თხოვ მე დახმარებას, ისევ თხოვ შუამდგომლობას, ისევ თხოვ შეწევნას, მე მისი იმედი მაქვს. ნახეთ, აი სულ აი ეს არის გატარებული და ნახეთ, მიაქციეთ ყურადღება. ამისთვის ქალწული, დედაი და შობაი ახალი სიტყვისაი. რაითა ახალი ხატყუფაი მეორედ მისცეს ცოდვით განყვნელთა მისთა, დედობრივთა რა ოხათა ბრძმებითა დაადნოს ყოველი ნივთის შეცოდებისაი. მე არ ვიცი თქვენ რამდენად გესმით, მე აღფრთოვანებული აი საოცრ წელს, აი საოცრად ერთი ივანე ოქროპირი თუ არ აღფრთოვანებული და მეორე ხლა ამ დაი საოცარი ენა აქვს, რომ იმ ახალი სიტყვის, ანუ ახალი ადამიანის ღმერთკაცის შობით ნახეს
ხელახლა მისცეს დასაბამიო აი ამ ჩვენს დაზიანებულ ბუნებას, რომ კვლავ შეგვეძლოს, რომ გავცოცხლდეთო დედობრივთა რა ოხათა ბრძმედითა, ანუ აი ამ დედობრივი სიყვარულის, დედობრივი მსროლობის ბრძმედითო დაადონოს ყოველი ნივთი შეცობებისა, ანუ მისი დედობრივი სიყვარულის ბრძმედშიო ყველა ჩვენი ცოდვა დადნება და დაიწყება და გაქრება. იმდენად დიდია და იმდენად აღემატება ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის სიყვარული ყოველი ჩვენთაგანის ცოდვას. ამიტომაც არის, რომ ჩვენ ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის პირდაპირ ესე მივმართავთ, რომ შეგვეწიენ და გვაცხონე ჩვენ პირდაპირ ცხონებას ვევედრებით ყოვლადწმინდა ღვთისმშობლს. შემდეგი არის კურთხეულარსა. ვერცხლი ვითარცა მიწაი და ოქროი ვითარ თიხაი უბნისაი ბიუნჯი. ანუ ვერცხლს და ოქროსო, როგორც მიწასო და როგორც თიხას, ისე ვაგროვებდიო, ანუ ბევრი ვაგროვებ ძალიან. თაყვანის ვეც ანგარებისა მამონას, ვითარ იგი ძველთა მათ ბალს და ასტარტეს და ქამოს საძაგელსა. კვლავ გაიხსენა ბიბლიური პერსონაჟები, ძველი ათმისეული, რომლებიც ანგარებით იყვნენ გამორჩეული და მათ ვემსგავსეო ანგარებითაც, ანუ ანგარებასაც ნანობს. ნახეთ, რამდენ რამეს ნანობს ის. ეხლა უკვე ანგარებაზე გადავიდა, რომ ანგარების ვნებითაც ვიყავიო, დაავადებულიო და ამ ოქროს და ვერცხლს და სიმდიდრესო ვიხვეჭდი. სიტყვა იწმინდაი და ბჭეთა ზედა მამხილებელი მომიცული. ანუ ადამიანი, რომელიც პირში მეუბნეოდა მე ჩემს ნაკლს, ესეთი ადამიანებიო მოვიძულეო. ხოლო მლიქნელთა ძმაცური სივირაგე ვითნე. ხოლო ისინი, ვის მლიქნელები იყვნენო და პირში მეფერებოდენო, ისინი დავიახლოვეო. და შემასმენელთანი დავიტკბენ ზრახვანი და ცრუნი გამსემ ჟავრნი. ანუ ისინი, ვინ ცილის მწამებელნი იყვნენო და მოდიოდნენ ჩემთან და ცილს წამებდნენ სხვა ადამიანებსო, მათო თავზე ხელს უსვავდიო. და ხშირად ცრუ ჟავრი გამომიტანია, ანუ მართალი ადამიანი დამისჯიო. აი სწორედ ამის გამო ნახეთ რეებს ნანობს, უბრალოდ მიაქციეთ ყურადღება რა. სრემლნი ქურივთანი და ობულთა ბრგუნილი ტირილი არაშევიწყალო. ხშირათო ქურივების სრემლი და ობულთა ტირილი არ შემწყნარებია. და ამას ამბობს დავით აღმაშენებელი ხალხო. მოგეცხადოთ. არა განუხვე ნაწლევნი მოქენითა, უფრო იზღა შენ, ქრისტეც, რომელი იზრდები მცირებითა ზრდითა მათითა. და დავივიწყეო, რომ ყოველი გაჭირვებული, ყოველი ობოლიო, ყოველი ქვრივი და ყოველი ღატაკი შენიხავიო უფალო, და შენ არ გიღებდიო კარებსო, შენ არ გისმენდიო, შენ არ გეხმარებოდიო. ვალმე ოთხე მუხლი, ამისთვის შობაი ღმრთისაი, ადამიანისაგან დედაკაცისა. რაითა მიწით შობულთა კაცთა ცდომასა, ვითარც აღმრთისა დედაი, დახსნიდეს ქალწული და იუხდეს ცუდულთა. ამიტომაც განკაცდაო, დედაკაცისაგან ღმერთიო, რომ მიწით შობულთა კაცთა ცდომასო, ანუ მიწით შობულ ადამიანებსო, ღმრთისა დედაიო, დახსნიდესო მათ შეცოდებებსო, და ღვთის დედა წარხუცდესო სწორედ მან ცოდვებს და იოხდესო ღვთის წინაშე, ანუ იყოს მეუხი მათი ოფლის წინაშე. შემდეგ არის აკურთხევდიცა. ესენი ცოდე სახარებისა ჟულთა და მცნებათა შენთა შინა, მცემელთა რა ყურიმლისა მიპყრობასა და გლახაკთათვის განშიშვლებასა, და რა ითურთით არა ფიცა შენ ჯულის მდებელი ჩემი ბრძანდები, და გულის თქმით მიმხედველობასა განსრულებად გუშებად დასდები. მე ეს ყოველიო რაც ჩამოუთვალეო აქამდეო, საქმით ჩავიდინეო და შენ კიდევო, მეუბნეოდიო რომ ერთ ხმაში რომ გაგატავენო მეორე ელოყა მიუშვირეო, და ფიქრით რომ შესოდაო, ფიქრით რომ გულის თქმა გაგიჩნდება ქალის მიმართო, ამას უკვე განსრულებულ მუშობად მეუბნეოდიო შენო, და მე კიდე ეს ყველაფერიო არა მხოლოდ
ფიქრითო, არამედო საქმითაც ჩავიდინებ. დაღათუ ესრედ განგრწენ ყოველნი გრძნობანი და ყოლად ხრწნილება ვიქმენ, მიუხედავად იმისაო, რომ ყველა ცუდით შევცოდეო და ყველანაირად მართლა ერთ მთლიან ხრწნილებას დავემსგავსეო. გარნა არავე აღვიხვენ ხელმი, არცა დავსდე სასოება ეჩემი ღმრთისა მიმართ უცხოისა, ნახეთ, დავითის მუგეში რა არის. მიუხედავად იმისა, რომ ყველა ცუდვით დავეცი და ყველა საშინელება ჩავიდინეო, უცხო ღმერთისკენ არასოდესად გამიხედიო. ანუ ჭეშმარიტება არასოდესად უარ მიყვიაო და მართლმადიდებლობაზე უარი არასოდესად არ მეთქვამსო. არცა უცხო თესლი რაიმე სარწმუნოებაი საწურთელ ყავს სულისა. არცა სხვა რომელიმე სარწმუნოებით ვიყავი დაკავებული არასოდეს. დაკავებული აქ ის კი არ იგულისხმება, ის ძალიან კარგად იცნობდა ისლამსაც და ვთქვათ რაღაცა სხვა რელიგიებს, მაგრამ ის ჩემი არასოდესად გამხდარა, ჩემად არასოდესად გამიხდიაო და მე არასოდესად გამხდარო მათ იმსახურიო. გარეშემ ისა, რომელი მასწავლეს ღმრთისმეტყველთა შენთან, შენმა ღმრთისმეტყველებმა, შენმა მოციქულებმა და შენმა გამგრძნობელმა მამებმა რაც შემასწავლესო, ხოლო და მხოლოდ იმ სარწმუნოებას ვიმარხავდიო და ეს არის ნუგეში დავითისთვის, ნახეთ. დააწ მომდრეკელი მუხთა გულისათა ხმო, ვით არც სასხვა მანასე, მივხინე, ჰოი მეუფე, მივხინე. კვლავ გაიხსენა ძველი აღთქმისეული ერთ-ერთი მეფე მანასე, რომელმაც საოცარი სინამული გამოხატა ცოდვიდაცემის შემდეგ და მის მსგავსათო, მეცო გულის მუხლს მოვიდრეკო და გთხოვო და გევედრები უფალო, მივხინეო. და ნუ წარმწყმედ ცოდვათა შინა, ნუ დამღუპავ ჩემ ცოდვებში. და ნუ იხსენებ ძვირთა ჩემთა, ჩემ ცოდვებს ნუ გაიხსენებო. და ნუ დამსჯიმე ქვესკნელთა თანა, ნუ ჩამაგდებ ჯუჯუხეთში. რამე თუ შენ ხარ ღმერთი მონანულთა, ამაღლებული ზესკნელს ცათა ძალთაგან. და კვლავ მეოთხე მუხლი, საკუთრად ღმრთის მშობლად გქადაგებ, უხცნელო ქალწული. და ბურწავს, ანუ ჭეშმარიტად გქადაგებ და ჭეშმარიტად გაღიერებ, როგორც ღმრთის მშობელს. და გურწავს, ვით არ მეტ პატივი ხატისა შენისაი, შენ გამოწიაღმოვალს და გჯერაო, რომ ხატიო, რომელსაც ჩვენ უყურებთო, ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატიო, შენ დამიაღიწევაო, ანუ ჩვენი ლოცვა, რომელსაც ხატის წინაშე აღვასრულებ და ხატს ვესაუბრებითო, შენამდე მოდისო. ღმრთისმეტყველებ და ცოდულთა მოქცევასა ანიშებ მის მიერ, ვით არცა ცხატყობს თეატრო იგი მრჩობთა სობულთაი, სიკეთე ეგვიპტისა ღირსი მარია. ამ ყველაფერსო თუ რამხელა ნუგეში და რამხელა ძალა გაქვსო, შენ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელო მიმართავს დავით აღმაშენებელი, ცხატყობსო აემ შენს ძალასო ეგვიპტის მნათობი და ღირსი დედა მარიამიო, მარიამ ეგვიპტელი, რომელიც ალბათ ძალიან ბევრ ჩვენთაგანს, ჩემსავი ძალიან მიყვარს. და იწყება ბოლო დასკვნითი მუხლი, რომელიც ჩვენთვის პირადად განსაკუთრებით საყვარელია და ძალიან მნიშვნელოვანი. ნახეთ, ადიდებიცა ესე ქვია. ჩვენ დღეს ცოტა გადავაცილეთ ჩვენს ფორმატს და ერთ საათს გადავაჭარბეთ, მაგრამ უბრალოდ ამას ვერ შევწყვიტავდით და გულის გიხდით. აი ამ ყოველივეს მერე, რასაც აღიარებს და რასაც ჩამოთვლის მთელი გული და მთელი სინანული დავით აღმაშენებელი, ნახეთ რას ამბობს. აი სიტყვებია სწორედ რაც ადასტურებს იმას, რასაც მე სულ გეუბნებით ხოლმე, რომ მას ერთი წუთი და ერთი წამით არ დაკარგვია შეგრძნება იმისა, რომ ჩვეულებრივი ადამიანი იყო ღვთის წინაშე, შიშველი ადამიანი მოვიდა და შიშველი წარსდგებოდა თავის სობითა და მადლით, მეტი არაფერი. ჟამი რაი წვლილთა და ხმელთა აღმოფშვნათაი წარმოდგეს, ზარი მეფობისაი წარხდეს და დიდებაი დაშრდეს, შვებაი უქმიქმნე. ნახეთ რაზე ფიქრობს. ანუ იცის, რომ მას სიკვდილი მოერის. ჟამი რა წვლილთა და ხმელთა აღმოფშვნათაი წარმოდგეს, როდესაც ჩემი უკანასკნელი აღმოფშვნვის პერიოდი დრო დადგება. ზარი მეფობისაი წარხდეს, ანუ ჩემი მეფობა დასრულდება და დიდებაი დაშრდეს, ანუ დიდება აი ამ სიკვდილთან ერთად დაიშრდება, ხო?
ეს ხო ყველაფერი წარმოვალი ამ ქვეყნიური თავის მეფობიან. შუებაი უქმიქმნენ, ანუ ის ყველაფერი, სად საქამდე ვემონებობი, უცებ დავინახავ, რომ ყველაფერი ეს ამაოა, განთარდება ყვავილი, ჩემ სიკვდილთან ერთად. ყვავილოვნებაი დაჭკნეს, ჩვენი სხეულის ყვავილოვნება ჩვენ ძალიან მოგწონს ჩვენი თავი, ხო ეს ყველაფერი დაჭკნებაო. სხვამან მიიღო სკიპტრაი, ანუ სხვა მიიღებს, აი სკიპტრას სამეფო რეგალიას, ხო? ჩემს მერე. სხვასა შეუდგენს პან, ანუ სხვას დაემორჩილებიან უკვე ეს ჯარი. მაშინ შემიწყალო საჯური ჩემო. ნახეთ, როგორ გრძნობს, როგორი უძლურია, როგორი უსუსურია ღვთის წინაშე, რომ მისი ამ ქვეყნიური დიდება და მეფობა არაფერს არ ნიშნავს. მე შენთან შიშველი მოვდივარ, მერტ აი ამ ცოდვებით და ვაღიარე ღვთის წინაშე. ხურვალე სინანული და შემიწყალე მომიტევე. აი მაშინ, როცა მომიწევ შენ წინაშე წარდგომა და ეს ყველაფერი, ეს ჩემი მეფობის დიდებულობა და ჩემი მესიის მახვილობა წარსულს ჩაბარდება და მე ჩემი ანგარიშით უნდა წავდგე შენ წინაშე, აი მაშინ შემიწყალე საჯულო ჩემო. ნახეთ, ხო თავად იყო საჯული ბევრი ადამიანისა, მაგრამ მან კარგად იცის, რომ მასაც როგორც ადამიანს თავისი საჯული ყავს უფალი. განრაიღოს წიგნი, დღესაშინა სასჯელისას ამ განკითხვის წიგნი გულისხმება, სადაც თითოეული ჩვენთაგანი ცოდვა მადლია აღნუსხული. და მე ქედად რეკილი წარმოგიდგე განკითხვად. ნახეთ, ამხელა მეფე ასამბლს. მე ქედად რეკილი წარმოგიდგე განკითხვად, იცის, რომ ისიც, როგორც სხვა ნებისმიერი ჩვეულებრივი ადამიანი, ქედად რეკილი დადგება საჯულის წინაშე. ყოველთვის საჯულის წინაშე. საჯული მართლს ჯიდე, ანუ შენ ჭეშმარიტი მსაჯული ხარ. მსახურთა რისხვა იქროდის, ანგელოზები გულისხმებიან უფლის მსახურებად. მართალნი ნეტარებდნენ, ცოდულთა გვემდეს ცეცხლი, მაშინ შემიწყალე იესო ჩემო. ვინაიდან აღსარებით გრძნობად და შეკრებად იწყო, ძვალი ძვალსა თანა და ნაწევარი ნაწევარსა, და განხმელთა მოპირა სული ყალად შობისა, მრწამს, ვითარმედ აღვსება ისრულყოს ღმერთმან ჩემ შორის, ყოვლისავე სინანული დადგომისაი, ანუ აქ უკვე საუბრობს საყოველთაო აღდგომაზე, რომ ნახეთ ის იმედი აქვს, რომ საყოველთაო აღდგომის ჟამს, როდესაც ძვალი და ხორცი კვლავ ერთმანეთ შეენაწერება და კვლავ აღადგენს უფალი აი მთლიანობას, მაშინ რომ მემწამსო, რომ ღმერთო შენი მადლი და შენი მოწყალება გარდაემატებაო აი ამ ჩემ ცოდებსო და მეო, მარადიული სიცოცხლისათვის და მარადიული აღდგომისათვის უკვე ნეტარებისთვის აღდგებიო. მარტივო, სრულო, სამზეო, ერთი სკროვნებაო, ყოვლადწმინდა სამებას მიმართავს დავით აღმაშენებელი. განმინათლე მხედველობითი სულისაი, ჩემი სულის თვალები ამიხილო. რაითა გიხილო ნათელი, ნათლითა უფლისათა. ნახეთ? გიხილო ნათელი, ნათლითა უფლისათა. ღმერთის შეცნობა მხოლოდ ღმერთს შეუძლია და თუ ღმერთის სული დაემკვიდრება ადამიანში მხოლოდ და მხოლოდ მაშინ შეუძლია, შემდეგ უკვე რომ ღმერთი შეიმეცნოს და იგრძნოს. რომ გიხილო ნათელი, ნათლითა უფლისათა. მე თუ უფლის ნათელი დავემკვიდრე, მაშინ შეუძლია შენ გიხილო უბრალოდ. სულითა ღმერთისათა. ჩვენ ყველა ჩვენთაგანი ვართ მოწოდებული იმისთვის, რომ სულიწმინდის ტაძარები ვიყოთ, იცოდეთ. და ამიტომაც ამბობს დავით აღმაშენებელი ამას, რომ მე მინდა, რომ სულიწმინდის ტაძარი ვიყო და აი ამ სულით, რომელსაც დავიკვიდრებ ღვთის სულს, შენ შეგიცნო და დაგინახო უფალო. გამოგვიბრწყინო მაშინ დაუსრულებელთა საუკუნეთა, ანუ შენი ნათელი გამოგვწყინდებაო დაუსრულებელთა საუკუნეთა. და კვლავ ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ბოლო მუხლი. არა უხილავს მზესა ქალწული დედაი თვინია შენსა. დედამიწაზე ადამიანთა შორის არავინ არ არსებულაო დედაო და თანაც ქალწულიო.
მზეს არ უხილავს, მსგავსიო რა. მხოლოდ შენახარ და მხოლოდ შენ იქნები, იმიტომ რომ იცის, რომ ერთადერთია ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის არ განმეორდება არასოდეს. არცა ჩემოდენ ბრალეულსა ნათელი მისი. არცა ჩემსავით სულს არ უხილავსო და არ განხდარა ღირსიო ჩემისთანა ცოდვილიო, რომ ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის შენი ნათელი და შენი ლიდერო ეხილო. გარნა მე შენითა ოხითა დედოფალო, მე შენი იმედით ვარ დედოფალო. ვესავ ხილვად ნათელსა ძისა შენისასა, იმედი მაქსო შენი ოხით, შენი შემწევით, შენი დედობრივი მზრუნველობით და სიყვარულით ვიხილავ მეც შენი ძის ნათელს, უფლის ნათელს და ნათელსა ზეშთა საუკუნეთასა. და ეს ერთი და იგივე, რა თქმა უნდა, საღვთო ნათელი გახლავთ, ზეშთა საუკუნეთა ნათელი. აი ესე დასრულდა ეს საოცარი ნაწარმოები და მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან საინტერესო იყო, იმიტომ რომ თან მე მით უმეტეს, ნუ მიხარი ამ შემთხვევაში ის, რომ ეს ესეთი ვიდეო ლექციაც არის, იმიტომ რომ მე ვიცი, რომ ძალიან ბევრმა ადამიანმა არ იცის გალობანის ინანურისანი, უბრალოდ გაუგიათ მათ ეს ორი სიტყვა და ამ ორი სიტყვის შეთანხმება, მაგრამ არ იციან შინაარსი და არ იცნობენ თავით მეფეს. აი ხლა ხომ ნახეთ თქვენ, აი რას ვისაუბრეთ, რომ აი კიდევ ერთხელ გეუბნები, მე აი ამიტომ მიყვარს დავით აღმაშენებელი და ამიტომ გიჟდები. თორე ხლა ძლევამოსი იმპერატორები ყოფილან ბევრი მსოფლიოს მასშტაბით, მაგრამ აი ეს სინანული, ეს სიმდაბლე და ეს განცდა ღვთის წინაშე არც ერთს არ ქონია, ყოველ შემთხვევაში მე არ გამიგი. ამიტომაც არის დიდი და შემოწირს წმინდა მეფე დავით აღმაშენებელი. Amin. Amin.